გრძელდება გადაცემა საინტერესო საუბრით საინტერესო თემით სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს, რომლებიც წარმოგიდგენთ შემოგვიერთდა კაპიტონ ნანა ჭანიშვილი, რომელიც გახლავთ გიორგი ელიავას სახელობის ბაქტერიოფაგიისა და მიკრობიოლოგიის ვირუსოლოგიის ინსტიტუტის კვლევისა და განვითარების განყოფილების გამგე, მიკრობიოლოგიის საქართველოს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. მოგესალმებით, კაპიტონ ნინა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზეზი არის ის, რომ 2 მაისს დაფუძნდა მიკრობიოლოგთა ასოციაცია და ჩვენ სწორედ მის მიზნებზე უნდა ვისაუბროთ. საინტერესოა პირველ რიგში, რა მნიშვნელობის არის აი ამ ასოციაციის დაფუძნება. გიგოცავთ პირველ რიგში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ რომ გესტუმრეთ კიდევ ერთხელ. მადლობთ. ჩვენი ასოციაცია, ერთი მისი სახელწოდება არის ზოგადი და გამოყენებითი მიკრობიოლოგიის ასოციაცია, დაფუძნა იმის გამო, რომ ჩვენ გვსურს, რომ განვავითაროთ მიკრობიოლოგია როგორც დარგი საქართველოში. რა თქმა უნდა, არის მიკრობიოლოგი ძალიან კარგი არმია, მაგრამ ძალიან ძლიერი არმია, მაგრამ საქმე იმაში, რომ კანტიკუნდათ არის ეს ხალხი, არ არის გაერთიანებული. ჩვენ არ ვიცით, რას ვაკეთებთ, ინფორმაცია არ გაგვაჩნია. ამიტომ რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვიცოდეთ, რა ხდება. და გარდა მაგისა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს ჩვენი დაახლოება წარმოებებთან, ასე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებთან, იმიტომ რომ გვინდა, რომ განვახორციელოთ საგანმანათლებლო ლექციების კურსები ჩავატაროთ. გარდა მაგისა, გვინდა, რომ წარმოებებმა იცოდნენ, რა შეგვიძლია ჩვენ. ძალიან ბოლო ხანებში, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არის ისეთი წარმოება, რომელიც არის დაფუძნებული მიკრობიოლოგიურ პროცესებზე, ფერმენტაციაზე. ნუ მაგალითად, იგივე ღვინის წარმოება, იგივე ლუდის, პურის, ცხობა, რძის წარმოება და ასე შემდეგ, ასევე დამწნილება და ეს ყველაფერი არის მიკრობიოლოგიური პროცესები, რომელშიც მიკროორგანიზმები მონაწილეობენ. და ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ ასეთ ორგანიზაციებს, ვიცი, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში თუ დედოები არ გამოყენებული, ამ შემთხვევაში შეიძლება იმპორტირებული დედოები ყოფილიყო გამოყენებული ხშირ შემთხვევაში, და ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს ყველაფერი უფრო ქართულ, ასე ვთქვათ, ბაქტერიებზე, ასეთ კულტურებზე, ენდემურ კულტურებზე დავაყრდნოთ და განმავითაროთ. და კაპიტონ, აუცილებლად ვისაუბროთ ცოტა ხანში, რა რამდენად ინტერესდებიან ქართველი მეწარმეები ასე ღრმისეულად და რამდენად მეცნიერულად უდგებიან თავიანთ წარმოებას. მანამდე მინდა გითხოთ ყრილობის შესახებ, რომელიც წინ უსწრებდა ასოციაციის დაფუძნებას და საინტერესოა, ვინ არიან ასევე თანადამფუძნებლები, ანუ ვინ დააფუძნა საქართველოში მიკრობიოლოგთა ასოციაცია. მიკრობიოლოგთა ასოციაცია, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, 2 მაისს დაფუძნდა. ინიციატორი ამ წამოწყების იყო ბატონი დავით ფრანგიშვილი, რომელიც არის პრეზიდენტი, რომელიც მოღვაწეობს პარიზში, პასტერის ინსტიტუტში. და ეს ინიციატივა იქიდან წამოვიდა, რომ ის შეხვდა ერთ-ერთ კონფერენციაზე კაპიტონ ელიორა რონს, რომელიც არის ისრაელის მოქალაქე, მაგრამ წარმოადგენს მიკრობიოლოგთა ასოციაციების სოფლიო ასოციაციების გაერთიანების პრეზიდენტს და ასევე ევროპის გაერთიანების პრეზიდენტს, და რომელმაც გაიკვირვა, რომ აი ამ ფორუმებზე თითქმის არ არიან ქართველი მეცნიერები. და ბატონ დავითს ეს გულში მოხვდა ძალიან. რეალურად თქვენ ბრძანეთ, რომ დიდი არმია გვყავს საკმაოდ. დიახ, დიდი არმია გვყავს ნამდვილად, ხო, ამიტომაც ესე იგი ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ ჩვენ არამარტო ერთმანეთს შევხვდეთ და გავუზიაროთ ჩვენი მიღწევები, არამედ გავიტანოთ ისინი საზღვარგარეთ. და არამარტო გაიტანოთ, ალბათ თანამედროვე მეცნიერული ტენდენციების გათვალისწინებას მოხდება. რა თქმა უნდა, მოვიწვიოთ, ასევე მოვიწვიოთ ეს უცხოელი მეცნიერები. და ისიც არის ძალიან ბევრი ახალი დარგი, მაგალითად ბიოინფორმატიკა, რომელიც საქართველოში თითქმის არ არის განვითარებული და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია, რომ ავწიოთ დონეას. რაც შეეხება დამფუძნებლებს, აქ ჩვენ შეგვექვნა, გვინდოდა, რა თქმა უნდა, ყოფილიყვნენ ორგანიზაციები დამფუძნებლები, მაგრამ რაღაც იურიდიული პრობლემები იყო, ამიტომ არის 15 დამფუძნებელი, რომელიც არის
ჩვენაერ მიკრობიოლოგი. რა თქმა უნდა, პატა იმნაძეც გახლავთ, ერთ-ერთი დამფუძნებელი და უნდა ყოფილიყო ჩვენ ხო და შეძლო და ერთად მომოსვლა. Და არიან ასევე აგრარული უნივერსიტეტის წარმომადგენლები, რამოდენიმე ადამიანი, თესლოს იოანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის უნივერსიტეტის წარმომადგენლები, და აკადემიის ბატონი გიორგი კვესიტაძე, ბატონი გიორგი კვესიტაძე და ბატონი თინა სადუნიშვილი. ეს ესე ჩვენი დამფუძნებლობა იმის გამო მოხდა, რომ ჩვენ ვიყავით ორგანიზატორები ამ ყრილობის და რაღაც ბუნებრივად ჩაითვალა, რომ ორგანიზატორებმა უკვე იციან რა გააკეთონ მომავალში. ქატონინა, ის საინტერესოა, თქვენ თქვით, რომ აი ამ დრომდე რაღაცნაირად გაბნეულები ვიყავით. აი თქვათ, ეს რამდენად უფრო გააჩენს თქვათ განცდას ახალგაზრდებში, იგივე мотиваციას, რომ არსებობს უკვე ასეთი ასოციაცია თქვათ, და აი ზოგადად მეცნიერების აი ამ დარგისადმი რამდენად არის ახალგაზრდების ინტერესი, იმიტომ რომ ელისაბედმას თქვა, აი რამდენად იგივე თქვენთან აქვთ მჭიდრო კონტაქტი სხვადასხვა მეწარმეებს და ეს რესურსი, ხო, ესეც საინტერესოა, რამდენად თანამშრომლობენ თქვენთან, რომ ახალგაზრდას ჰქონდეს мотиваცია, რომ ის როგორც კადრი შემდგომში, ხო და ის შეძლებს თავისი პროფესიონალურ ცხოვრებას და არსებობას. რა შეეხება мотиваციას ახალგაზრდების, არის ძალიან დიდი ხვათაშორის, იმიტომ რომ ჩვენ თანამშრომლობთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, სადაც არის ბიოტექნოლოგიის განხრა და კვებით მრეწველობის დარგში, ზუსტად და ჯანდაცვის დარგში. მე პირადად ვასწავლი იქ და აქედან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ასეთი мотиваცია არსებობს. გარდა მაგისა, ჩვენ მქონდა, გვაქვს რა თქმა უნდა კავშირები მეწარმეებთან და ამ ყრილობას ესწრებოდნენ, არ მარტო ესწრებოდნენ ეს მეწარმეები, არამედ სპონსორობაც კი გაგვიწიეს, მაგალითად პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავასახელო კომპანია სანტე, რომლის დიდი მადლობელი ვართ, ასევე ბორჯომის ქარხანა, ასევე ლუდის ქარხანა არგო. რეკლამას შეგეძლოთ შეიძლება. არა, ეს მინდა გითხრათ, რომ ჩემი დაახლოებით 20-25 წლის განმავლობაში, რაც მე ვცდილობდი, რომ დავახლოვებოდი წარმოებებს, პირველი შემთხვევა არის, ასეთი ინტერესი იყო გამოხატული და არა მარტო ინტერესი, არამედ ხელშეწყობაც იყო. მათი მხრიდან, ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ასეთი დაინტერესება არსებობს. როგორც ეტყობა, მოვიდა დრო, რომ მეცნიერები ჩაერთონ ასევე ამ პროცესში. ეს იყოს უფრო სერიოზული. და უფრო მეტი ნდობაც გაჩნდება ქართული პროდუქციისადმი, რაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გამო. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ხარისხის გაუმჯობესება თუ გვინდა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიკრობიოლოგიური სკოლა, რომელიც აქ არსებობს, უნდა იყოს აუცილებლად გამოყენება. ქაბატონინა, აი რა გამოიკვეთა ხა თქვენი თქვა ყრილობიდან გამომდინარე, შემდეგ აი ალბათ მუშაობთ ხო ყოველდღიურად, სად გვაქვს ყველაზე მეტად ჩავარდნა და რა სტრატეგია აქვს ზოგადად ასოციაციას უახლოეს ხანებში, რას აპირებ? ხო, აი უახლოეს ხანებში ვაპირებთ, რომ მოვაწყოთ დიდი კონფერენცია, სადაც ქართულ მეცნიერებთან ერთად იქნებიან ასევე უცხოელი მეცნიერები დაპატიჟებულები. რა თქმა უნდა, მე არ ვეცი ეს ფინანსებზე არის დამოკიდებული, ძალიან ძნელია იმის თქმა, მოახერხებთ ჩვენ ამის გაკეთებას 2019 წელს თუ არა, მაგრამ გეგმაში ასე გვაქვს. და რატომ 2019 წელს? იმიტომ რომ ბატონმა დავითმა აღმოაჩინა, რომ სიმონ ამირეჯიბი, პროფესორი სიმონ ამირეჯიბი იყო პირველი ადამიანი, რომელმაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დააარსა კათედრა 1919 წელს ხათეშორის, და აქედან გამომდინარე ჩვენ გულისხმობთ, რომ ეს არის მიკრობიოლოგიის დაფუძნების თარიღი და ჩვენ უნდა ვიზიმოთ 100 წლის თავი მიკრობიოლოგიის არსებობისა საქართველოში. წარმატებული გვინდა უსურვოთ ახლა დაფუძნებულ ასოციაციას. დიდი მადლობა. და მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ქალბატონი ნინა ჭანიშვილი, რომელიც გახლავთ საქართველოს მიკრობიოლოგთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. რამდენიმე წუთში